ერთ პოლიტიკოსები აცხადებდა რომ ჩვენთვის რა მნიშვნელობა აქვს როგორ განვითარდება მოვლენები. ახლა ბირთული სახელმწიფოს ხელში ჩასაგდებათ ემზადებოდა ბანდიტი, ყაჩაღი და ესე იგი კრიმინალებისგან შემდგარი დაჯგუფების ხელმძღვანელი. და ეს ბირთული იარაღი რომ აღმოჩდეს ესეთი მენტალობის კონე ადამიანის ხელში ეს რუსეთის კი არა მთელი მსოფლიოსთვის საფრთხეა. ამიტომ ჯერ ერთი ჩვენი მეზობელია იქ როგორ გარვითარდება პროცესები ეს ძალიან ვფიქრობ რომ შეიძლება ეს პირდაპირ ახواسპოვებს ჩვენზე და ეს ლაპარაკი რო არაფერი ჩვენთვის მნიშვნელოვანი არ არის და რა მოხდება ეს ჩვენ არ გვაინტერესებს ეს არის მხოლოდ სიбеცის განსახიერება და წიფზე ગઈ არა რუსეთმა თავავ დაი გუშინ უსმენდი პოლიტოლოგებს და მართლა ბეცვის ხიძე გავიარეთო იქიდან რომ იქ სიცხლე არ დაგვრილიყო და პრინციპში დაიყვარა კიდევაც, იმიტომ რომ მაგრამ ეს ისე მასშტაბებში არ ყოფილა. თვითმფრინავი ჩამოაგდო პრიゴჟინის დაჯგუფებამ, როდესაც დაიძრა იგი რუსთოვში შევიდა, კარგაც იცი თქვენ და მოსკოვისკენაც გეზი გქონდა, ვერ ვერფენით ჩამოაგდო, მაგრამ აი ესეთი ფართო მასშტაბიანი შეტაკებები არ ყოფილა. ახლა ნამდვილად აი ვერავინ მოწმედილცაზე მეხის გავარდასავით იყო ეს ყველაფერი და აი მე მახსენდება ჩვენი უკტავი ჭაბუა ამირე ჯიპის ძაცათ 500-ის ერთი ცნობილი პასაჟი, სადაც აი ზუსტად გაквиრვებისა და გაოცების ის გარკვეული ფრაზა ნამდვილად შეიძლება მომება იმ სიტუაციას, რაც მოხდა რუსეთში. Детаライго ესა? აგენ ერთხელეც რომ და ხომ გითხარი, ნამდვილია? კაცები თუ კაცი ხარ? ამღნის კაცი ვარ პოლიციაში და мамаძაღლობაში დაგბედი და ამისთან არც მინახავს და არც გამიგონია ამერთან მაგრამ ერთი მეც უნდა ხო ეს ამ კომუნიკაცია ნახონ იქ დავიდნენ იქნება ოხრები აგღე თიახ მეგობრებო მართლაც დედა რა იყო ეს აი ესეთი რაღაც შეიძლება ქონოდა ადამიანს ესეთი ამ თქმა აი ამ ყოლაფერზე იმიტომ რომ მართლა არ ამირუარელო და არ ამირუ არიფიქრებდა ისეთი რა მოხდა იმიტომ რომ კი ეხა პრიკოჟინი გამოთქوام და პრეტენზიებს შოიგუს მიმართ მაგრამ ის ის განცხადება ეხა ბარტშელობა იყო გუშინ რომ აი რა მოხდა ეს იყო დაძგული სპექტაკლი ეს იყო შეთ შეთახმებული პუტიდან რომ შოიგო მოცილებული ყო ეს არის სულისი დებილი მეგობრებო გუშინ რუსეთმა განიცადა დიდი რეპუტაციული ზარალი კი სისხლი არ დაიღვარა, მაგრამ, ოდესაც ამ ხელა სახელმწიფოში ასეთი რამ ხდება, რომ ვიღაცა დაჯგუფების წევრი 25000-იანი არმიით მიდის მოსკოვზე, იღებს ხალხებს და უხედავთო დაpanicებული ამ მთელი მოსახლეობა. ეს რა თქმა უნდა ძალიან თუდათ იმოქმედებს ქვეყნის უსაფრთხოებაზე. ქალდაზე ვიღას გააკეთებს, კიდე კაცმარიც. და იცით ფაქტია, რომ პრიგოჟინი რო დაუსჯელი არ დარჩება და ის რომ ფატალურად დაასრულებს დიდი ალბათობით სიცოცხლეს, ესეც ფაქტია, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ ეს აპატიონ მას. დღეს ის რა თქმა უნდა არ არის გასაჯელის კამზე და ის საქმეც, როგორც ამბობენ, შეწყდა, მაგრამ დღეს მან გაავცელა სხვათაურის გაცხადება ამ წუთებში, რომ მე ეს გავაკეთე, იმიტომ რომ იგვეგმებოდაო ამ ჩვენი დაჯგუფების ანუ ვაგნერის დაჯგუფების განადგურებაო და ამ ჩემ მოქმედებამ კიდევ ერთხელ შეხატო რუსეთის ერაღების სისტე და რუსეთის უსაფრთხოების სისტეები, იმიტომ რომ ჩვენ ავიღეთ აეროპორტები, ავიღეთ ქალაქები უპრობლემოთო და ეს მოწმობს რომ დასაშველი და გადასაყენებელია რიგი თანამდებობების პირები. ახლა არ არის გამორიცხული რომ მართლაც თავდაცვის მინისტრი, მისი მოადგილე გადადგნენ, იმიტომ რომ ეხლა რაც ეს მოხდა, ესამდე და გარკვეულწილად მათი კომპეტენცია, იმიტომ რომ ეხლა არსებობს დაზვერვის სამსახური. როდესაც ესეთი რამე ხდება, პრევენციული ზონები იმას ნიშნავს, რომ ესეთი რამე არ უნდა მომხდარიყო. ანუ ეს ეხლა ესე იმპულსура თუ არ მომხდარა, რომ წასულიყო კი შტურმზე ტრიგოჟინი. ანუ ამაზე ხო მომზადებულა მიდიოდა ინფორმაციისა რა და ამიტომ ვფიქრობ, რომ აქ ბევრი ცვლებები მოხდება და ბევრი გადაადგილებები მოხდება და მე მგონი, რომ პუტინი არ დაინდობს პრიგოშის, იმიტომ რომ შემდგომში ხებ მათ ესეთი რამ არ ჩაედინონ. აი ამ ყოლაფერში უდიდესი როლი აი ამ სიტუაციის განმუხტვაში ეკონია ლუკაშენკომ, რომელმაც სწორედ ბოლაპარაკევები შეદેგა და აიტანხმა ეს ბატონი, რომ გადაეტოვებინა მას ის ტერიტორიები, რაც ქონდა დაკავებული და უკან დაბრუნებულიყო. მე მახსენდება ვლადიმერ პუტინის ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუ, როდესაც მას ეკითხეს, ის რა საპატიებდა მის მოწინააღმდეგეს. Да. А вы умеете прощать? Да. Но не всё. А что невозможно простить? Предательство. დიახ, ხალაც ვერ ვაპატრიევთ და ეს იყო ღალატი და ეს თვითონ პუტინმა თქვა, რომდესაც ეს დაიწყო უკვე სულა პრიკოჟინმა მოსკოვისკენ და თქვა, რომ ჩვენ უნდა ავიღოთ მოსკოვიო, თქვა რომ ეს არის ღალატი და ეს სხვათა შორის ეს მისი განცხადებას გუშინ შეიძლება ტრიალედნენ რუსეთის ცენტრალურ არქივზე, ეს იყო ღალატი. და მე ვფიქრობ, რომ აქ იყო გატვლა რაზე, რომ მათ ეგონათ და ფიქრობ, რომ პრიგოჟინი არის გადაბილებული დასავლეთის აგენტურის მიერ და ეგონათ, რომ ბევრი არის უკმაყოფილო პუტინის და ფიქრობდნენ, რომ ხალხი შეუერთებოდა ამ აჯანყებას, შეერაღებული ძალები გადავიდოდნენ პრიგოჟინის ხარეს, ვიცით რომ უამართავი ადამიანები დაიიღუდა, ბევრი არის კიდე გაწოევვის inquish რომ უნდა გაიწვიონ ჯარში. ანუ ეს ტალღა, უკმაყოფილო ტალღა მოსახლეობის ჯარში შეუერთებოდა პრიგოჟის, ასირცხებოდა ეს მოძრაობა და ჩამოაგდებდნენ პუტის, მაგრამ დავინახეთ რომ არც მოსახლეობა იყო შეერთებული ამ პროტესტს, არც შეერღებული ძალები გადავიდა პრიგოჟინის მხარეს და როდესაც მან დაინახა რომ ხარდაჭერა არც მოსახლეობაში ქონდა, არც ჯარში ქონდა ეს ყველაფერი საპნის ბუშტივით გასკდა და ის იძულებული იყო რომ დაეხია. ეხლა ჩვენ აქ წაგებული ომის გენერლები გამოდიოდნენ გუში და ლაპარაკობდნენ იმას რომ თურმე 25000 კაციანი арმია აიიღებდა იმას. მოსკოვს, მოსკოვს რომელსაც 5 შრიყავს, 5 შრი აქვს датვის და ეხლა უსარმაზარი ეხლა арმია ყავს და ეხლა 25000 იანი арმია მოსკოვამდე იქდებოდა ლიკვიდირებული მართლა უკანوار დახეული იყო. ეხა აქ ყველაფერი გაquetsდა იმისთვის, რომ სისხლი არ დაღვრილიყო. იმიტომ რომ აქ ეხლა მათი ნეიტრალიზაცია პრობლემაა სარეკუთო და იმიტომ რომ ისინი მოძრაობდნენ გაშილ ველზე, იქ საჰაერო გარკვეული აიამ ფრინავი აპარატების მეშვეობით მთლიანად განადგურდებოდა. მათი ა ეს შენაერებები და ეს ახლა ასევე ცივი იქდებოდა იმიტომ რომ ომში ჩართული ქვეყნისტვისში გიგდი ქვეყანაში კიდე სამოქალაქო ომის შედეგად დაღუპული ადამიანები ეს არ იქდებოდა კარგი და ეს ნამდვილად არ წაადგებოდა ისევ იმ პუტინის რეიტინგს იმიტომ რომ შეიძლება დაიწებდნენ საუბარს რომ როგორ მოხდა ეს მერე სისხლი რატო დაიღვარა და აქედან გამარჯვებული ვერ გამოვიდოდა ვერც ერთი მხარე ვერც პუტინი და ვერც სხვა იმიტომ რომ გი დარგინა ხა 25000 კაცის ამოჟუჟვა ეს არ არის მე მგონი რაღაცა გამარჯვების რაღაცა ელემენტი იმიტომ რომ მივხედავთ იმისა რომ ამბოხება იყო ფაშკარა ჩვენთან სამწუხარო ტვინਗਾყინული ნაცები ლექსები შეეგებდნენ პრიგოჟის ნუგზარ ფოცოციკлауर्मा ესეთი ლექსი დაუწერა იმას პრიგოჟის მეტი ბზოლა, მეტი ჟინი, წინ მიიცეს პრიკოჟიდია. არ ვიცი, ეხლა რა უდა ილაპარაკო ხალხო ამაზე. ესენი არიან არანორმალურები. სერიოზულად განიხილავდნენ იმას, რომ აფხაზეთში და სამაჭაბლოში უკვე მომზადებული იყო უკვე აი გუშინდელი დღეს შემდეგ მომენტი რო შევსულიყავი ჩვენ და დაგვეკავებინა ცხინვალი და სოხომი. აჩვენებდნენ ბაზებს აი ამ აფხაზეთში და ამბობდნენ, აი დაცარიელდაო ბაზებიო, ვითომ რუსის ჯარი ესე იგი, არ არის რუსეთში და მან დამაიც სოხუმიდან უნდა გადაესროლათ, აქედან კონტინგენტი რომ იქ რაღაცა ჩაეხშოთ ეს ამბოხი. აი ესეთი, ეხა თქვენ თვითონ გასაჭეთ, ეგენე რო ხელისუფლებაში ყოფილიყნენ გუშინ, მართლა შეواردებოდნენ იქა, მერე კარგათაც მოცხებდნენ იქა, მერე და კიდე ახალი სიცხლე ახალი ტერიტორიები დაიკარგებოდო. აი რა რეალობაში გვიწევს ცხოვრება. აი ესეთი ალანტიურისტი, ესეთი მარკინალი მარდინალი ჯგუფების ხელში. ეხა სახელმწიფო გადატრეალებების მცდელობები ისუათი არ არის და ხშირად ხდება. ჩვენ უკვე აი მარტო ამ ერთ ორ წელიწადში ნახეთ რამდენიმეს სახელმწიფო გადატრეალება. ცელობა უბრალოდ. ეს იყო თურქ მანამდე უფრო ადრე რამდენიმე წლში თურქეთში მოხდა უშედეგოდ და ამის უკან დასავლეთი იდგა და ამერიკა და ერდოღანი პუტინმა გადაარჩინა და რუსეთმა მერე იყო აჯაყება სახელმწიფო ამბოხი და ვინახეთ ჩვენ უკვე ყაზახეთში სადაც პოლიციელებს თავს საჭრიდნენ და მთელი ნახევარი ეს სამთავრობო შენობებისა ცეცხლის ალის ქვეშ იყო და ახაც რუსეთი ჩაერია და გადაარჩინა ეს პრეზიდენტი და ყაზახეთი შემდგომ იყო 2020-ს აჯანყება უკვე ბელარუსში, როდესაც ნუ ეხა ირაღი და მითი არ გამოსულა ხალხი, მაგრამ ძтелობა იყო გადატრეალების, ხალხი გამოვიდა და ლუკაშეკო იძულებული იყო ირაღი ხელში აეღო მას და მის შვირს და ვენტფენით ავიდნენ მაღლამ ახსენდება ეს კადრები მავაცი და თავის პეცრას როგორ მიმართავს ვიშეკრასავცი და რაღაცა და ძალიან ისეთი დაძაბული სიტუაცია იყო წიფზე იყო სიტუაცია. ასევე იყო გადატრეალების მცდელობები ისრაელ სირიაში და იქ ობიცი დაიწყო გადატრეალება კი არა როგორ დაიპირისპირება წავიდა თქვენახეთ აკაც რუსეთი როარ ჩარეული იყო ასადის იგივეებს გაიზიარებდა როგორც მაგარეთ მუბარაკი და ჩვენ დავიდა ხეთ რომ ეს გადატრიალების ცтелობა უკვე აი ახ ქვეყნების შეთკო მოვიდა უკვე რუსეთში. ეხლა ვინც არ უნდა თქვა, როგორც თქვა, მე ვფიქრობ რომ ამ ყველაფრის უკან ესეთი idiotiც არის ო პრიგოჟიდი, რომ ესე 25000-იანი арმია და 25000 ადი არბიტრო მოსკოვს ვერ აიღებდა ეს ფაქტი მას აქ გაცხლა ქოდა იმაზე და ეთყობა იყო იქ დაპირებები სხვადასხვა ბეტაურებისკენ რომ მას დაუჭერდნენ ხალხს და შემდგომ ეს გარკვეული იმედგაცრუება აღმოაჩინა მან თორე ესე თავისით ვერ დაიწყებდა და აქ კიდე დასავლეთის ხელი რო ერი ამ ყოლაფერში ის კომენტარები ხტყობს იმწუთასვე გამოecho მაგა ხადარკოვსკი მაგრამ ხარი და უჭירה პრიგოჟის დასავლეთის საინფორმაციო საშველებებში გამოჩდნენ ეს რუსი ოპოზიციონერები და ყველაფერი იქითკენ მიდიოდა რომ ანუ მომზადებული იყო ნიადაგი და ხალხისკენ მოწოდებაც არაერთი ვახეთ რომ გამოსულიყო ხალხი ქუჩაში და დაეჭირათ ხარი ამ ყოლაფრისტვის ეს იყო გათვლილი იქითკენ რომ უკვა ყოფილო massa შეერთებოდა აი ამ ამბოხს მაგრამ კიდევ ერთხელ მეორếp ეს ამბოხი ჩვენ ვახეთ რომ დასულდა როგორც პრიგოშინ მაგარიცა და ფიაஸ்கო, ასევე იმედგაცრუება და ფიაஸ்கო გარიცა და ნაცმოძრაობა